ძალიან მოუხერხებელი, ანუ იარაღი რო გიჭირავს, გაძალებს, რომ ან ამ ხელით გადატენო, ან ორივე თითი ჩაღო, ან ხელი ასე მოკიდო და არა რა, რატო? იყოს ესეთი, არა ჯობია, უფრო მოსახერხებელია რა. კიდე რა. ნუ ეს ფერმა არის, ეს იხსნება, აქედან შეგიძლიათ გახსნათ ეს მთლიან წააძოთ, გაწმენდისოს თუ ტალახი ან რაღაცა ჩავიდა შიგნით. აი იმას მიახსიეთ ყურადღება. შეხედეთ თვითონ სასლეტი კავი რანაირია. თითქმის ვერტიკალური ჩხირი, არანაირი გამოწეული არ აქვს, ზედ არც ნაკეჭნები აქვს არაფერი, აი საერთოდ არ გავს სასხლეტს. მაგრამ ამას ეხლა მე გადავტენი. აი ამ თითით გავაკეთე მაგას რა. თითს რომ მიადებთ, საერთოდ არ აქვს არანაირი ძვრა. და ძალიან მგრძნობი არის სასხლეტი აქვს. ეგ იმაზე მეტყველებს, რომ კარგიც არის, ცუდიც არის. ცუდი, კარგი, იმიტომ დამუღამე უნდა ყველა სასხლეტს, ანუ ჩემთვის ცუდია, როცა დიდი ხანი ექაჩები რაღაცეს, იქ გამოწე, მერე გაჩერდება, მერე ის გაჩერებულსაც ეწევი და რაღაცა არაპროგნოზირებულად.